მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ჩართვა მაქვს ჩემთვის უჩვეულო ადგილიდან, ფარაონის ტბიდან. ტბას აქ ვერ ხედავთ, მაგრამ <laughs> რატომ? იმიტომ რომ არის გადაყინული და აი რამდენიმე მეტრიანი იმედია ყინული მაშორებს წყლის ზედაპირს. მინდა რამდენიმე წუთი წაგართვა და ვისაუბრო აი ამ ტანსაცმელზე, ეხლა რომელიც მე მაცვია, რომელიც Tactical Gym გადმომცა იმისთვის, რომ შევემოწმებინა გარკვეულ ექსტრემალურთან მიახლოებულ პირობებში. მოკლედ, როგორც ხედავთ, ეხლა აი მაცვია აი ესეთი ზედა ჰელიკონის ფირმის ზედა არის, რომელიც პირველი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ დიდად წესით სიცივეში არ უნდა გამოიყენო, მაგრამ შემიძლია უკვე ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე გითხრათ, რომ ძალიან პრაქტიკულია, ძალიან კარგად იჭერს სითბოს. შეგიძლიათ შიგნით ნახოთ, რომ ასეთ სპეციალური მასალით არის დაფარული, რომელიც კარგად იცავს აი გარემო ზემოქმედებისგან და კარგად იჭერს სითბოს შიგნით. თუ აი ამ ფულეს შიგნით სწორად ჩაიცვავთ, ამ შემთხვევაში დამერწმუნეთ, რომ შეძლებთ მინუსიან ტემპერატურაშიც ჩვეულებრივად ყოფნას. აი ეხლა არანაირი ფიზიკური აქტივობით არ ვარ დაკავებული, მაგრამ სიცივის შეგრძნება ამ წუთას არ მაქვს. ასე რომ ეს ჰელიკონის ზედა მართლა გამოდგა ძალიან პრაქტიკული, ძალიან კარგი და რა გითხრათ. წადით მოირგეთ, გასინჯეთ და მერე თუ რამე უკმაყოფილება გექნებათ, ვისაუბროთ.